თავისუფლება. თავისუფლება არის შესაძლებლობა გააკეთო ისე როგორც გსურს სხვისგან დამოუკიდებლად. შენ გაქვს თავისუფალი არჩევანი, არ ხარ ვიღასის ეწოლის ქვეშ და შენ მარტო მოქმედებ. თავისუფლად აკეთებ შენ საქმეს. თავისუფლება საქართველოს ჰიმნი, საქართველოს დროშა. თითოეულ ადამიანს თავისი თავისუფალი სამყარო აქვს. თავისუფლება ეს არის გამოხატოთ ის, რაც გსურს და გაუზიაროთ ერთმანეთს. გავაკეთოთ ჩვენი თავისუფალი არჩევანი და დავაფიქსიროთ ჩვენი ხმა. როდესაც პირველად წავიკითხე რიჩარდ ბახი, თოლია, ჯონათან ლივინგსტონი, მიხვდი, რომ ის მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებდა ჩემ ცხოვრებაში. ახლა მინდა თქვენს გირჩიოთ, წაიკითხოთ იგი. უნდა გითხრათ, რომ ეს არაა საბავშვო ნაწარმოები, თუმცა ჩვენთვის უამრავ საფეხურს ტოვებს. თოლია ჯონათანი გამორჩეულია გუნისაგან. ავტორი მასში ასოცხლებს ადამიანთა რეალისტურ სახეს. იგი ერთი თავით მაღლა დგას თავის თემზე და სულ სხვა ცოდნას უფრო მაღალ ღირებულებებს გაცნობია. თუ გუნისათვის ღირებული სარჩოს მოპოვება განხდარა, თოლია ჯონათანისთვის კი მნიშვნელოვანი თავისუფლების შესწავლა. მისი გონება სიახლის შეცნობისაკენაა მიმართული. მოთხრობა არის ძალიან მარტივი. მისი პერსონაჟი თოლია ჯონათან ლივინგსტონი ცდილობს თოლიებისთვის უჩვეულო ცხოვრების სტილსა და ახალ გამოცდილებას დაეუფლოს. მას ყურია თავისუფლების მწერვალის დაპყრობა. ამიტომ საკუთარი გუნისაგან განსალკავებით ვარჯიშობს, რათა აითვისოს სწრაფად ფრენა. ვინც შემეცნებისთვის ისრაფის, წინ ვერაფერი დაუდგება. მართლაც ასია, თოლიამ შეძლო საშიფრენა და მას მიმდევრებიც გამოუჩნდა. ამჯერად ცხვებმაც მოინდომეს ფრენის სწავლა. მას ყავდა მასწავლებელი, რომელმაც ბევრი რამ ასწავლა. ბოლოს თავად იქცა მასწავლებლად ჯონათანი. თავისუფლება სწორედ ესაა, შეიმცნო, შეძლო და სხვასაც გაუზიარო. გირჩევ თქვენც გაეცნოთ რიჩარდ ბახს, თოლია ჯონათან ლივინგსტონს. ბოლოს დაგიტოვებ ჩემ საყვარელ ფრაზას. შემეცნების თვალით უყურე, გაიაზრე ის, რაც უკვე იცი და მიხვდები თუ როგორ უნდა იფრინე.